ყველაფერი ჩემგან გამომდინარეობს. მე ერთი ვარ. ყველაფერი დამოკიდებულია აზროვნებაზე. შენი მოვლენები დამოკიდებულია შენს ფიქრებზე. ყველა სხვადასხვანაირად გადმოსცემს. კვანტური ფიზიკა სხვანაირად, რელიგია სხვანაირად. მაგიაში შეგიძლიათ ჩაიხედო და ისინი სხვანაირად გადმოსცემენ. გაცნობიერებულმა ადამიანებმა დაიწყეს, ან ფსევდოგაცნობიერებულებმა, ვინც ეძებს ინფორმაციას, ღებულობს და კოპირებს, ესეც კარგია, ყველაფერი კარგია და მადლია, რაც ადამიანს გამოღვიძებისკენ უბიძგებს. როცა გამოღვიძება დგება, ეს თითქმის ყველასთვის ერთნაირი შეგრძნებებია. პირველი, რაც შესამჩნევი ხდება ამ დროს, ეს არის ენერგიის ცირკულაციის შეგრძნება სხეულში. და ნდობა გიჩნდება სამყაროსადმი და იმისადმი, ვინც ამას გადმოსცემს. როცა ნდობა არის, პირად კონტაქტშიც უფრო მეტი მიაქვს ადამიანს. არაფერს ვგეგმავთ, ნება, როგორც სულს მიჰყავხარ, ისე ვაკეთებ. გაჩნდა შეკითხვა, გავარჩიეთ, გავწმინდეთ სიტუაცია, მივიღეთ ენერგია, გავაგრძელეთ. ძალიან საინტერესო და სასიამოვნო მომენტია. თვითონ ამ ნდობაში, მინდობაში იმდენი პასუხი და გაცნობიერება მოდის. ყველას თავის შეხედულება და გაგება აქვს, რაღაცაზე არ აქვს მნიშვნელობა, ვინ რას ფიქრობს, თავარია გაიგო, რომ ის მთელი ცხოვრება, ის 30, 20, 40 წელი ცხოვრობდა ერთი მოდელით. მან შექმნა თავისი წარმოდგენა სამყაროზე. სწორედ ამ წარმოდგენის გაუქმება რთული, იმიტომ რომ ის დაკავშირებულია მის ავატართან, მის პიროვნებასთან, მის სხეულთან, მის პერსონასთან, რომელსაც უკვე აქვს თავისი ხასიათების კრებული, აღზრდა და ასე შემდეგ. რამაც ბეჭედი დაუსვა, დაღი დაუსვა, რომ უცებ ამის წმენდა დამუშლა შეუძლებელია. ამიტომ საჭირო ადამიანს მიუდგე იმ მხრიდან, საიდანაც მას ესმის. როცა ვისმენთ, უნდა ვუსმინოთ გულით. როცა ინფორმაციას ვუსმენ მე და ის ინფორმაცია მე კარგ ხასიათზე მაყენებს, ან მაღალ სხვა შრეებში გადავყავარ, მოხტავს. ავტორს ვუსმენ, მანამ სანამ არ მივხვდები, რომ მე უკვე გავიზარდე და მერე ვეცებ სხვას, ვინც ჩემზე მაღლა, რომ კიდევ უფრო მეტი ვისწავლო. ეს მეთოდი მქონდა, ახლა ძალიან იშვიათად ვუსმენ ვინმეს უფრო ჩემს გულს და სხეულს და ინტუიციას ვენდობი. როცა ვიყავი ცოდნის შეგროვების გზაზე, მაშინ მოვიდა ესეთი არსი, რომ ეს ყველაფერი ჩემგანაა, მე ვქმნი ამას, რომ ვისწავლო, მოვიძიო, მე ფიქრი მაქვს, რომ ჭირდება ეს ცოდნა და სამყარო მირეკლავს. შენთან მოვა ყოველთვის ის ადამიანი, ვისაც უნდა, რომ რაიმე ისწავლოს და სასარგებლო წაიღოს შენგან. როგორც მე მქონდა სხვებისგან სწავლობდი. როგორც შენი იზრდები, ასევე შენთან მოდის შესაბამისად გაზრდილი ადამიანი. როცა ადამიანი ნეგატივშია, პირველი რაც შემიძლია ვურჩიო, არის ის, რომ ეძებოს ყველგან სილამაზე, სადაც დადის, სახლში, ბინაში, ქუჩაში, ბუნებაში, მეუღლეში, აღნიშნოს, რა არის ლამაზი, შეამჩნიოს ლამაზი ხალხი, ლამაზი მანქანები, ლამაზი ტანსაცმელი. თუ თვალი ხედავს რაიმე ულამაზოს, შენობას, ნაგავს, დააძალოს ტვინს, რომ მოძებნოს რამე ლამაზი, სად არის რამე ლამაზი. ეს ერთ-ერთი გასაღებია. ამ მეთოდით მასთან მერე მოვა უფრო ლამაზი და ნათელი სიტუაციები, იმიტომ რომ მან თავისი ფოკუსი გადართო. ასე რომ გააგრძელოს 3-7 დღე ამ პოზიციაში,
რა ლამაზი ბავშვებია, რა ლამაზი გოგოებია, რა ლამაზი ბუნებაა, რა ლამაზი შენობაა, რა ლამაზი პარკია, რა ლამაზი ხეა და ასე შემდეგ. ყველგან ნახავს სილამაზეს, მისი რეალობა შეიცვლება. ბევრი მეთოდი არსებობს ასეთი. რა თქმა უნდა, არანაირი რეალობა არ იცვლება რეალობაში. უბრალოდ შენ გადადიხარ გაცნობიერების სხვა ეტაპზე. ადამიანი რომელიც შენთან მოდის, ის ყოველთვის იქნება მზად შენთვის. ამას იმიტომ ვამბობ, რომ უმრავლესობა ახლა ვინც მისმენთ, თქვენ მინიმუმ საკუთარი თავის ოსტატები იქნებით, საკუთარი რეალობის შემქმნელები, ზოგი მკურნალები, ზოგი მეგზურები, გაცნობიერებულები. ყველაფერი გამოდის შენგან, ნიშნავს, რომ შენ ენერგეტიკულად შიგნით განაწყობ ემოციას, გრძნობას და ეს შენ უნდა დაინახო სხვა ადამიანში. ყველა ოსტატს თავისი მეთოდები და ტექნიკები აქვს. მე ასე მომწონს, მე ასე მჯერა და მე თუ ასე მჯერა, ასეც ხდება. მაგია. კი, ადრე მაგიას და ჯადოქრობას ეძახდნენ ამას. ახლა ეს ყველასთვის ხელმისაწვდომი ინსტრუმენტებია. სულებთან კონტაქტი, სხვა ცივილიზაციასთან კონტაქტი და ასე შემდეგ. ბევრ ადამიანს შეუძლია უკვე დაინახოს სხვა ადამიანის ენერგია. შენს ენერგიასთან მოსულ ადამიანს უბრალოდ არ შეიძლება რომ არ გაეხსნას. ცოტა დრო შეიძლება დასჭირდეს, თუმცა ქვეცნობიერის დონეზე გაეხსნება. ის მიხვდება მერე, როცა მოიხედავს უკან და შეამჩნევს, რომ ერთი თვის წინ უკან სულ სხვა ადამიანი იყო. მე ვსაუბრობ თამაშის თვალსაზრისით, ან შემიძლია სულიერების თვალსაზრისითაც, ან რელიგიისთაც შემიძლია შევიდე და გამოვიყვანო თამაში. ადამიანი, რომელიც ძალიან მკვრივ პროექციაში ცხოვრობს და მას გინდა, რომ უზომო ბედნიერება შეაგრძნობინო, რა თქმა უნდა, აქ შენთან მოსულ ადამიანზეა საუბარი, არავის არაფერს არ ვთავაზობთ. მაგ დროს მე მიწევ ჩემი პროექციიდან, ჩემი სამყაროდან მივაწოდო მას გასაღებები. ამ დროს მე ვფიქრობ, რომ ეს გასაღებები მას გამოადგება, რომ ის უკვე ბედნიერია, ჯანმრთელია და ასე შემდეგ. წელიწადში, ჩვენს მოგონილ დროში, 5 ჯერ მაინც ხდება ტრანსფორმაცია. ერთი არის საკუთარი დაბადების დღე, დანარჩენი 4 არის ზებუდობები, გაზაფხულის, ზაფხულის, რომელიც ახლა არის დღეს, შემოდგომის და ზამთრის. თუ დააკვირდებით, ნახავთ, რომ წინა რამდენიმე და მომდევნო რამდენიმე დღე რაღაც გაცნობიერებებია, ნახტომებია, ფიზიკურ დონეზე სხვანაირი შეგრძნებებია, გაგანკალებს გცივა, გეზარება, გეცინება, შეიძლება გეტირება, არ იცი რატომ. მე ვიცი, რომ ეს შეიძლება იყოს, ან არ იყოს, ან სპეციალურად არ განვაწყობ თავს ამისთვის. და რა ხდება, როდესაც პირადად ურთიერთობ ადამიანთან, რომელიც შენთან მოსულია და ვსაუბრობთ. ნელ-ნელა ხვდები, სად აქვს ჩაციკვლები, სად არის გამოსასწორებელი, სად აქვს შიშები. საკუთარი თავის გაცნობიერება ხდება იმისთვისაც და ჩემთვისაც. ჩვენ არ ვქეკავთ, არ ვეძიებით წარსულს, უბრალოდ ვიღებთ სიტუაციას, ან რომელიმე შიშს და მას ენერგეტიკულად ვწმინდავთ, ფაქტიურად ვაქრობთ და წარსულში გაწმენდილი მოვლენა მომავალსაც ცვლის. ყოველთვის ბოლომდე მიყვავს პროცესი და არასდროს ვხურავ კარებს ჩემსკენ, ანუ თუ კითხვები ჩნდება შემდგომშიც, აუცილებლად გავცემ პასუხებს. მე ვიპოვე ჩემთვის სასიამოვნო და სასარგებლო საქმე. მე არ ვარ ეიფორიაში და ემოციებში, ანუ სამყაროს აქვს ბალანსი. არც ძალიან სიხარულში არ უნდა იყო და არც ძალიან მწუხარებაში. თუ ძალიან გიხარია, ესე იგი სადღაც რაღაც დაირღვა
და აუცილებლად საპირისპირო სიგრძნობთ ბალანსისთვის. ეს არის ჩემი გზა, რომელიც მე შევქმენი, რომელსაც მივყავარ ჰარმონიისკენ, ნეტარებისკენ. შემიძლია სულ ჩუმად ვიყო და სულ დინებაში და ენერგიებში. მერე მაინც მინდება, რომ გავაზიარო, უსასრულოდ შეიძლება ამ თემებზე საუბარი, დაუსრულებელია. განვითარება არის დაუსრულებელი. ურთიერთობებში, ნებისმიერში, ყველაფერი გამოდის ჩემგან. უყურებ იმ ადამიანს და ფიქრობ, რანაირი ვარ მე ახლა. ანუ თუ ჰარმონიული გარემოა, ესე იგი მე ჩემს თავში ვარ ჰარმონიაში, სიცარიელეში. ესე იგი მე ჩემს თავზე ვიზრუნე. თუ გამოვედი ჩემგან, თითქოს გამოვედი სხეულიდან და ტვინში ვარ. ვფიქრობ, განვიცდივ, გეგმავ, წყინს, ბრაზობ. რა თქმა უნდა, არ მომწონს მე სურათი, რასაც ვხედავ. ვაკვირდები მერე ვინ როგორ რეაგირებს, რა ფილმია, რომელი გმირი რას გირეკლავს და ხვდები, რომ რეალურად შენგან გამოდის მათი ემოციები. ამიტომ პირველ რიგში მუშაობ საკუთარ თავზე. როგორ? დაიწყეთ დაკვირვება იმაზე, სად ცხოვრობთ, სად მუშაობთ, რას ატარებთ, როგორ გექცევიან. მთელი სურათი დაათვალიერეთ. ეს თქვენი შინაგანი სამყაროა. ყოველთვის არსებობს წერტილი A, საიდანაც შეგიძლიათ დაიწყოთ. როცა გაცნობიერებთ, რომ მორჩა მე ამ ფილმიდან, მინდა გამოვიდე. არ იცი როგორ და რანაირად, მაგრამ მაინც წინ მიიწევ. მაშინ აუცილებლად შეგვხვდება ისეთი ინფორმაცია, ან ადამიანი, ან მოვლენა, რომელიც დაგეხმარება შენს გზაში. მერე შენ თვითონ შექმნის შენს განწყობას, თუ როგორ გინდა, რომ იყოს შენი სამყარო. პროცესებს ტვინში აქვს ელექტრონული ბუნება და შეიცავენ მიზიდულობის თვისებებს. ასევე ვიცით, რომ მთელი ბიოლოგია, ნერვებიდან კუნთებამდე არის ელექტროქიმიური, თავისი ფუნქციებით. ყოველი ორგანო ჩვენ სხეულში მაგნიტურად დაბალანსებულია და მგრძნობიარეა გარე ველებთან. პრობლემები სხეულთან დაკავშირებით, ანუ ავადმყოფობები გულთან ღვიძლთან, ჰორმონალურ ჯირკვლებთან, ეს ნიშანია გარე ველების დარღვევის. დღევანდელ დღეს ბევრს შეუძლია წაიკითხოს სხვისი მაგნიტური ველი, რომელიც ყველას აქვს. ანუ ისინი აღიქვამენ ბალანსს თქვენი ველის. სანამ სხეულის დონეზე დაფიქსირდება ავადმყოფობები, მანამდე უხილავი სხეულები ირღვევა, ანუ ჯერ უხილავ სხეულში ჩნდება დისჰარმონია, რის შედეგადაც ვხედავთ მერე მას ფიზიკურ სხეულზე. ახლა ვიწყებ უხილავი სხეულების წმენდის აფირმაცია მედიტაციების ჩაწერას, რომელებიც ფიზიკური სხეულის ჩათვლით არის 7. კარგი იქნება ყველასთვის თუ მოусმენთ. ბევრი ბედნიერება და წარმატებები თქვენ.